გორში მრავალსართულიან საცხოვრებელ ბინებში ლიფტების სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტის მიხედვით აღდგენითი სამუშაოები გორში მდებარე 4-9 სართულიან კორპუსს ჩაუტარდება. პროექტის ფარგლებში სულ 9 ლიფტი შეკეთდება. ლიფტების რეაბილიტაციისთვის საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 79000 ლარია გამოყოფილი. წლების განმავლობაში მოსახლეობას უწევდა სიარული მრავალსართულიან ბინებში. მოხდა ჩვენს მიერ აღნიშნული საკითხის ადგილზე შესწავლა. მიემართა ცენტრალურ ბიუჯეტს სათანადო მოთხოვნით. მომზადდა ჩვენს მიერ შესაბამისი პროექტი, ანუ ის პროექტი, რომელიც აუცილებელი ამ ლიფტების ფუნქციონირებისათვის თუ რა სახის სამუშაოები უნდა მიმდინარეობდეს. გაფორმებული იქნა ხელშეკრულება ამჟამად 9 ლიფტზე, რომელზეც უკვე მიმდინარეობს აღდგენილი სამუშაოები, მიმდინარეობს მუშაობა ყოველდღიურად. დარჩენილი გვაქვს 22 ლიფტი, რომელიც უახლოეს დღეებში იქნება ხელშეკრულება რომელიმე მშენებელ ორგანიზაციასთან, კომპანიასთან, ვის მიერაც მოხდება ამ ლიფტების აღდგენა. გორის მრავალსართულიანი კორპუსების ლიფტების რეაბილიტაციის პროცესი 8 აგვისტოს დაიწყო. სამუშაოების დასრულება სექტემბრის ბოლოსთვის იგეგმება.